Şi odată când dobi să aiți cei care te mai aşchiali, şi odată când guanța standardat vede nirda pozitiv, odată când gisurat ce am văzut pasiva, gazelian argesti aşchiali tmoadit. Tu cuvinte, tân aşchiali sim gris premiera ugh knevat ale companiei Reality când te mai aşchiali, şi odată şi ce mi-a dat semnist Umaria Maiko Biașuili, mumgherali. Maiko aşchiali sezonul cel spiruelat xar, ugh cuvinte tân canaşchiali boli aşchiali sezonul din rugur xar, ruguri aşchiali şi marteba pirulik. Şi da mi xariaram zori aşchiali sim gris tmoadit, cuvinte când te mai Ძალიან მიხარია და მნიშვნელოვანია ესეთ ჩვენთვის, იმიტომ რომ სწორედ ჩვენთან შედგება შენი ახალი სიმღერის ტელეპრემიერა. Da, simgera სიყვარულზე, ჩვენ ყოველთვის ვსაუბრობთ, ყოველთვის აღვნიშნავთ ხელოვან ადამიანებთან, განსაკუთრებულ თქვენთან პოეტებთან, მომღერლებთან, რომ სიყვარული არის ყველაზე მთავარი რამ ცხოვრებაში. Ყველაფრის საწყისი არის სიყვარული, სიყვარულია თავად ღმერთიც და სიყვარულის გარეშე არ არსებობს სიცოცხლე. Სიყვარულია ყველაფერი და განხმები მეც. Არის ჩვეულებრივი სიმღერა შენახარა, ასე ქვია სიმღერას, როგორც მე ვიცი, ხო? ნანა ცინცაძეს ეკუთვნის ტექსტი. Და სწორედ ამ სიმღერას ცოტა მოგვიანებით იქნება ტელეპრემიერა ჩვენ სტუდიაში და ჩვენს გადაცემაში დღეს, თუმცა მინდა რომ სიმღერის შესახებ ვისაუბროთ, არის ძალიან კარგი სიურპრიზი იქნება დღეს ტელემაყურებლისთვის და ასევე განსაკუთრებით შენი ოჯახის წევრებისთვის. Სწორედ მუშაობის პროცესში იცოდნენ რომ ახალი სიმღერა იქნებოდა მალე, თუმცა არიციან რომ უკვე მზად არის. Ცოდნენ ამის შესახებ რომ სიმღერის ჩაწერას ვაპირებდი, მაგრამ როდის შეგდგებოდა ეს დღე, არიცოდნენ. ეს სიურპრიზი გავაკეთე, რა თქმა უნდა, ძალიან მიყვარს სიურპრიზები და რა ჟანრის იქნებოდა ეს სიმღერა, ასევე არიცოდნენ ჩემი ოჯახის წევრებმა. Დიახ, და ვის სიმღერას აუცილებლად? Რა თქმა უნდა, დიახ, ამას აუცილებლად ვიტყვი. აი, იმიტომ ვახსენე რომ რა ჟანრის იქნებოდა, თქვა არიცოდნენ. ეს სიურპრიზად დავიტოვე ჩემთვის. Ეს სიმღერა ეძღვნება ჩემი უსაყვარლეს ადამიანებს, ჩემს ყველაზე დიდ გულშემატკივრებს, ჩემს მეუღლეს და შვილებს. რა მაგარია მართლაც და ყოველთვის გჭირდება ადამიანებს გვერდით ისეთი ადამიანები, რომლებიც სტიმულს გვაძლევენ და გვიხარია ყოველი ნაბიჯი ზე გადადგმული ჩვენი წარმატება. Ჩვენ მათთან ერთად. Აუცილებლად. Მე მგონი ამ დროს უფრო სხვანაირად გრძნობ თავს, უფრო შემართებით ხარ, ბედნიერი ხარ. Უფრო მეტი სტიმული გვაქვს. Კი ბატონო, მაგრამ ეს ესე ბავშვობიდან ასე იყო, მაიკო, იმიტომ რომ შენ ძალიან ყურადღებიანი ბავშვი იყავი ბავშვობიდან, როგორც მე მაქვს ინფორმაცია და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ ჩვენი სტუმრების შესახებ მოვიძიოთ ინფორმაცია, რეგალია. Მე ვიცი რომ ჯერ კიდევ ბავშვობაში ოცნებობდი ხელოვნების ირგვლივ, ძალიან ფართოდ ყოფილიყავი, მსახიობობა გინდოდა, იყავი ძალიან ყურადღებიანი შენი მასწავლებლების მიმართ და აკეთებდი ულამაზეს ფოტოებს, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ხა? Დიახ, ბავშვობიდან მიყვარს ხელოვნება, ხელოვნების სფეროში ვიყავი და დღემდე ასე ვარ, არასდროს არ შემიცვლია ჩემი სურვილი. Და ვაკეთებდი ძალიან ლამაზ სურათებს, ოღონდ არ სუვენირებს, დიახ. ვაკეთებდი ხეები, აი გამხმარი ყვავილებით. Ყოველ სეზონს უხდება რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, არც ერთი დღესასწაული არ გამომიტოვებია არც დედისთვის, არც მასწავლებლებისთვის, ყოველთვის ყურადღებიანი ვიყავი და ვაკეთებდი კი სხვადასხვა. Შენი ხელნაკეთი საჩუქარიდან განსაკუთრებით უფრო კარგია და სკოლაში მქონდა და აი ვაკეთებდი. Შემონახული არ მაქვს სამწუხაროდ, იმიტომ რომ სულ არც ერთ დღესასწაულს არ უტოვებდი. ჩუქნიდი ჩემს საყვარელ ადამიანებს, მასწავლებლებს. Თუ აპირებ საინტერესო სამწუხაროდ. Რა თქმა უნდა ვაპირებ, რატომღაც ამისთვის რო არ მქონდა, რომ ისევ ჩავრთულიყავი ამ საქმეში. Შემდეგ ისე მუსიკაზე გადავერთე. Ხანდახან ხდება ასე, რომ დრო არ გვაქვს, თუმცა ყოველთვის არის. Მე ფიქრობ, რომ ადამიანის ცხოვრებაში, მის ქვეცნობიერში, თავისი საყვარელი საქმე ყოველთვის არის, მაგრამ სწორედ იმ დროს, როდესაც პროფესიას ვირჩევთ, ალბათ ეს მრავალფეროვნება ზოგჯერ იცვლება შენში და სი არასოდეს არ არის გვიან. Დავიწყოთ საქმე, რაც გვიყვარს, ჩვენი საყვარელი საქმე. Თუმცა მე მარტო სიმღერა არ მიყვარს, ცეკვაც მიყვარს და მსახიობებზე ვაცნებობდი მე. Ნაცნობრივად არ არის გვიან, მოკლედ საქმე დავიწყოთ, ჩვენი საყვარელი საქმე.
Magram picrop pro mai strule șenes, zalian gargi o țară, pirat honda. Da, gergi ideu zalian beuri ram ținga, cu ce Zalian surprizelo de bahar, zalian beuri si interom partot. Partul auditoriam, a este ihilo șeni, zalian beuri ți armate, bada ce nu va deveni pentru toalza, dacă tu pomda medar să ună bulivarum, ce nu studii, dan gai ghep samas, ce nu smeneli, da ce nu telema porabeli. Zalian argi amba viari, zalian beuri, șeni schoreba și tunța mea este obașo basmida, da obrunde, ce nu meru gurți, mai au informații de mitru strom, șeni abași zis, obașo bas, gadarepen. Este un vulotar istor, este martița mea. Da, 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 Tuța Arian scobea bevri sahiobia, romelic mi-a momțon, sara, ara ertizalien, șesanișnavi, când marine cahiani, zile abașite, da, nu bevri schoa. Mai cu drept romahlat, le bisuc antaga bruna, ai srule vditoare, ala imotne baz, romul tanat, mi-e picru pe zanina, hlos, hardana, celul prea ai srule, tunca, ai gag zile vditoare, sam sa hiobo cariera, sam tundat cegoaze. Auzile, bat. Mai intru mă zai ce vdi. Magra mai intru sa hlos, var. Ok, mai intru sa hlos, var. Da, senit. Deh. Magra, simgera, ai sa ram dinat gag zile vdi. Dat obiți oare, singura, mi-e bine, mai ce mi-a. Ara, dat obiți ar da obiți, magram paralelurat. Mă, virtuli regimis mkorni adamiani, via i surom. Ar țali ati zu catapena ziarian tiach, dac au epule biromarian, ese ti italian, ese ti regimi momțons. Virtuli tiach, activuri adamiani, da? Ar da tot de simgheras. Paralel drept, pasac mi-a pșit ceaver tobodi, auzile, vlad. Ok, dacă te-ar mă bita. Cartul film și tu mi-i rebdi monedzile. Pite si am unebit. Romel mi cartul film și. An cartul serial. Mi-i rebdi monedzile. Alt zambu, pentru că nu pe bichteba, da, ravi ne ariți, rodi straik neba, imedi ma cu sortul, ori tam si ah, litma pas, ori tam si imedi ma cu sortul. Tavarer, ce mai ne condus, da, gero des, robot zambu, pentru că și redgul pune bine. Nem gonero, unde gero des, tavaris, ori te saris. Unde gero des, da, adamieni, lasă, schoreba și moiți, adineps, la periahteba. Ai să ce mi te visi. Rom, adamienă moiți, adineps, si risi, ca e teba surs, da, la perigamova. Dacă ar ceva e cineva, ce e întâi, mă gură pe listă, adamieni, bine, mă lupiți pic roben, mizni scan, arma ta e biti brzolon, martflat, da, getan, cum e bine, tare mă indom, albat, hamari, sama și italian dit. Ai pe vrei, am vopsit rom, timp, tare puliet, aram, tare finanse, biara, tare emoț, adineba. Da, gata, cum e? Pina se bișe, pina se bișe, eu pro am gola per schel sud hops. Dat kwaunda, magram, dat kwaunda. Magram, unde ai cop mai prutzoli, adam, ia mi, schaure baș. Tu cum te-ai prutzoli? Unde ai prutzoli, har? Picro provar, mai prutzoli. Ok, mi tomat schara, este tiz armate, boli da, mi tomat gauk, șerki, de uzalim pe uriz armate. Da, la fiorit zin, ma custa. Da, la fiorit gauk, e te pe mistis rom. Mi va trebui Simgheri si rublu, da, se vei de schoasi urprize biguc nebatoara. Tu geram la sarguet, da, sa idei de tot. Cit, când ați fi pilonat și v-ați seni rom, mi-mi hoaș surprize bigu. Da, când ați da, să-ți creșia, da, să-ți creșia. Din mașini, ce înțe ar gaf, snat, că e si rugurțam bubenda. Și îmi de cu costul. Da, tot e si rugurțam. Mă, uite, ce înțe. Ce îngăduțe mi-s pirul nezeli, sănăm, da, să-ți rulți mi-o ahlo de bame, uite, rom, oret, hvalaris, are ce o lepriu, adem, nici da, bate pist. Hvalaris, ce îngăduțe sus ahvalaris, calbadonis, nanat, cinca, da, bate pist, reta, minda, visarge, blot, că e terit, mi-o loco mas, mi-s idre, ce mu s-a parut la calbadon, nana, gilăța, da, bate pist, res, Gisrupt ჯანმრთელობას დიდხანს იცოცხლეს და კიდევ ბევრ წარმატებას გილოცავთ ასევე ნინოს და ზაზას სახელით და არ
armit comes nanas to Sarkut comes from dress, similar premiere. I was a super set Kavak and that's gonna be Ubilia. Dress Harris Chemis Simbaris premiere. Shenahar Chemis it's a claim. Shenahar Chemis it's a claim. As an Simgeras, the Dow Simgerit Davin Shidobe, which trans to your past time horribles may mean damage with Sergabolo. I am a chole moment data. Poses the dopals may as a woods of the mask, but bananas, me lots of the bistre. Ukumisimat Lobarum, sorry, train ten shed gebash and a Simgeris telepremiere is all twist. When a bureau train, the hello and Adamianeps, missing Jere, bit rum, Ashreon Simgerat, who's already covered on Nana's text. Urmisimatuva, Mashas, and Modi Dom Shudo, but got the same spiral natural she transferred past the horrible stat out of Simgera. Shenahar Chemis is a school. Tu შეიძლება მაიყო აი ხე მე კი დავიმშვიდობები არ გადავთოთ იყავით ჩვენთან ერთად სულ მალე დაგიბრუნდებით ძროებით ტექსტი ნანა ცინცაძის მუსიკა ნინო ახვერდაშვილის მუდამ შეხედავ სიმრადან მინდა ათას ჯერ წამომწეს შესმეტი არ ვინ მიყარდა თუკი ეს გრძნობა გაქრება Nasta.